მოგესალმებით. დღეიდან სოციალური სამართლიანობის ცენტრი იწყებს ვიდეო ინტერვიუების ციკლის ჩაწერას, რომელიც საზოგადოებაში მიმდინარე მნიშვნელოვანი პოლიტიკური სოციალური მოვლენების ანალიზს დაეთმობა. ბოლო პერიოდში პოლიტიკურ და საჯარო დღის წესრიგზე დაკვირვება აჩვენებს, რომ ძალიან ხშირად მიმდინარე დისკუსიები შინაარსისგან დაცლილია და ისინი არ გთავაზობს ამ პროცესების სისტემურ, კრიტიკულ, ისტორიულ ანალიზს. ამავდროულად საჯარო განხილვებიდან როგორც წესი განიდევნება საზოგადოების პერსპექტივები და საზოგადოებრივი ინტერესები. ვიდეო ინტერვიუების ციკლის მიზანიც სწორედ შინაარსის, საზოგადოებრივი ინტერესების, ხმის და კრიტიკული ანალიზის შემოტანის მცდელობა საჯარო განხილვებში და გარკვეულწილად არსებულ დომინანტურ პოლიტიკურ დღის წესრიგზე გავლენების მოხდენა. დელი ჩვენი ვიდეო ინტერვიუ სტუმარი თამარ ცხადაძეა, ის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორია, ფილოსოფოსი, ფემინისტი, რომელიც ძალიან საინტერესო დაკვირვებებს გთავაზობს ხოლმეს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ და სოციალურ პროცესებზე და დღეს მასთან ერთად გვინდა ვიმსჯელოთ ბოლო წლებში გაძლიერებული ультраკონსერვატიული რადიკალური ჯგუფების შესახებ საქართველოში. ჩვენ 5 და 6 ივლისს ვნახეთ ძალიან მძიმე გამოწვევები თბილისის ქუჩებში, როდესაც სხვადასხვა ძალადობრივი ჯგუფები გამოვიდნენ ღირსების მარშის წინააღმდეგ და ვნახეთ უპრეცედენტოდ სასტიკი და კარგად ორგანიზებული ძალადობა ჟურნალისტების მიმართ და პრინციპში ეს იყო ყველაზე თვალშისაცემი ორგანიზებული და მასობრივი გამოსვლა ძალადობრივი ჯგუფებისა ქუჩაში, რომელმაც ჩვენშიც გაკვირვება გამოიწვია და ბევრი კითხვა გაჩნდა იმის შესახებ, თუ ვინ არიან ისინი, რა მხარდაჭერით, რა იდეოლოგიური კავშირებით არსებობენ და საერთოდ რამ გამოიწვია ჩვენ საზოგადოებაში ამგვარი ჯგუფებისა და სენტიმენტების გაჩენა. ბუნებრივია, რომ ამ ჯგუფების არსებობა პირველ რიგში უკავშირდება ხელისუფლების პასუხისმგებლობას, რომელმაც დემონსტრაციულად დაუშვა მათი გამოსვლა თბილისის ქუჩებში და ამდრომდე მიმდინარე გამოძიება ეფექტიანი არ არის. ჩვენ ხედავთ, რომ მხოლოდ ინდივიდუალური პირები არიან დაკავებულები, თუმცა ამ ჯგუფის ლიდერები, რომლებიც თვეების განმავლობაში აკეთებენ ძალადობრივ მოწოდებებს და თავად იყვნენ ორგანიზატორები მასობრივი ძალადობის თბილისის ქუჩებში, მათ პასუხისმგებლობა ამდრომდე არ აქვთ დაკისრებული. თუმცა კიდე უფრო ფართედ ამგვარი ჯგუფების გაჩენა შეიძლება იყოს ქვეყანაში არსებული ძალიან მძიმე პოლიტიკური და სოციალური კრიზისის შედეგი და რეაქცია. როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარი თამარ ცხადაძეა, ის მის კოლეგასთან ერთად ბოლო პერიოდში იკვლევდა და აკვირდებოდა ამ ჯგუფების საქმიანობას და ძალიან საინტერესო მიგნებები აქვთ მათთან დაკავშირებით. ალბათ პირველ რიგში საინტერესო იქნება დათქმების გაკეთება, პოლიტიკური დათქმების გაკეთება, როგორ ლაპარაკობთ და როგორ უნდა ვილაპარაკოთ ამ ჯგუფებზე და უკვე შემდგომში შეგვიძლია განვავრცოთ მშელობა და მათ შორის უფრო არსებითი ახსნა და განმარტება გავაკეთოთ იმისა, თუ ვინ არიან ეს ჯგუფები და როგორ ოპერირებენ ბოლო წლებში საჯარო. მადლობა თამთა. ხო, ეს სახელდების პრობლემა, რა თქმა უნდა, ძალიან ესეთი ძნელი არის, იმიტომ რომ მართლაც რაღაც ცოტა ამორფულ ობიექტთან გვაქვს საქმე, როდესაც ამაზე ვლაპარაკობთ, რაღაც ძალიან კაფეს საზღვრს არ არის, თითქოს ერთმანეთს ვლაპარაკობთ, ყველა ვიცით რას გულისხმობთ, მაგრამ როგორც კი ეცდები რომ რაღაც ანალიტიკურ კატეგორიაში ჩაიჭირო, საკმაოდ ძნელია. აი რაც კვლევები არსებობს, რომ გადავხედოთ, ბევრ სხვადასხვა კატეგორიას იყენებენ და სხვადასხვა რაღაც ტაქსონომიებსაც უყენებენ, თქვათ, განასხვავებენ ერთმანეთისგან ექსტრემისტულ მემარჯვენე ჯგუფებს, რადიკალი მემარჯვენე ჯგუფებისგან, ასევე საკმაოდ, თქვათ, აი დასავლურ კონტექსტებში განსაკუთრებით, საკმაოდ ჩვენთანაც ახლა შემოდის ნელ-ნელა ზოგიერთ კვლევა იყენებს კატეგორიას პოპულიზმი. იქ სადაც პოპულიზმი
კულის ძალიან რადიკალურ მემარჯვენეობას ლაპარაკობენ, ხშირად რაიმე კონკრეტულ რაღაც საზოგადოებრივ მოძრაობას ან ჯგუფს კი არ გულისხმობენ, ასევე აერთიანებენ აქ პოლიტიკურ პარტიებსაც. ზოგიერთი კვლევა კონკრეტულად კონცენტრაციას აკეთებს აი მე ექსტრემისტულ ძალადობრივ ჯგუფებზე, რომლებიც ფიზიკური ძალადობის საფრთხეს ქმნიან, ანუ არა იდეოლოგიით გამოყოფს რაღაც ჯგუფებს, და ვთქვათ, მათი თემატიკით და დისკურსები, რიტორიკით და დისკურსებით, არამედ კონკრეტულად მათი ფიზიკური აქ მოქმედებების ტიპებით. ამიტომ აი დასაფიქრებელი არის ზუსტად რას გულისხმობთ, იმიტომ რომ პრინციპში სპექტრია ჩემი აზრით ის, რაზეც ვლაპარაკობთ, მთელი დაწყებული ვთქვათ იმ კონკრეტული ორგანიზებული ჯგუფებიდან, რომლებიც რაღაცა ქუჩის აქციებს აწყობენ, იქნება თუ რა იქნება, ასევე სოციალური მედიის ჯგუფები, რომლებიც არის შეიძლება იმა თუ კან ზოგიერთ შემთხვევაში ერთი ან ორი ადამიანი დგას, მაგრამ მობილიზება საკეთებს მაინც რაღაც გარკვეული სენტიმენტებისა და მობილიზებას და ასევე გაძლიერებას. ამავე სპექტრზე არის მეორე ბოლოში, როგორც გითხარით, თქვათ, აი უფრო რადიკალურად მემარჯვენედ განწყობილი პოლიტიკური პარტიები, რომლებიც თქვათ, კლევრები, იმიტომ განასხვავებენ ამას, რომ მაინც პოლიტიკური პარტიები უფრო კონსტიტუციურ წესრიგის ფარგლებში მუშაობენ, ხოლო ექსტრემისტულ ჯგუფებს მასგან განასხვავებენ, იმიტომ რომ ექსტრემისტულ ჯგუფებს უწოდებენ იმ ჯგუფებს, რომლებიც თვითონ კონსტიტუციურ წესრიგს აყენებენ. ეჭქვეშ, თუმცა აი ეს მკაფიო საზღვრის გავლება რა თქმა უნდა ძნელია, იმიტომ რომ იგივე ძალადობრივ ჯგუფებს, რასაც უწოდებთ ჩვენ, რომელსაც შეიძლება თავისუფლად ამ ექსტრემიზმის კატეგორიაში მოვარგოთ, იგივე ჯგუფები არიან ძალიან მჭიდროდ ასოცირებულები ზოგიერთ პოლიტიკურ პარტიასთან, ზოგიერთ მათგანი რეგისტრირებულიც არის უკვე პოლიტიკურ პარტიად ვიცით, და მათი საქმიანობაც თან მხოლოდ ქუჩაში ძალადობრივი საფრთხის შექმნა არ არის, ბევრი მათგანი ასევე საკანონმდებლო ინიციატივების წამოყენებით და შეტანით მუშაობს პარლამენტში. აი, როდესაც ამ კონკრეტულად ამ უკვე ორგანიზებული ჯგუფების გამოჩენას ნის ისტორიას უყურებთ ხოლმე ჩვენ, ხო, სადღაც აი 13 წლის მერე, იწყება 13-ში ჯერ კიდევ, ვთქვათ 2013 წლის მაისში, კონკრეტული ეს ჯგუფები, რომლებიც დღეს არის ორგანიზებული ჯგუფები, არ იყვნენ ორგანიზატორები და არც ჩანდნენ დიდად, სადღაც 14 წლიდან უკვე ცალკეული აქტორები, უკვე მკაფიო დღის წესრიგის მქონე აქტორები და მკაფიო რეპერტუარის მქონე აქტორები ჩნდებიან. სხვადასხვა ამაზეც, აი რას უკავშირდება ეს რაღაც რამდენიმე სხვადასხვა აზრი არსებობს, მაგრამ ერთ-ერთ ფაქტორად ზოგიერთი ფიქრობს ის, რომ იმას, რომ აი ნაციონალური მოძრაობის დროს იყო ძალიან ბევრად უფრო რეპრესიული გარემო საზოგადოებრივი აზრის მიმართ, და ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ზოგადად უფრო შესაძლებელი გახდა სოციალური ჯგუფების გააქტიურება და მათ შორის ეს ჯგუფები. ეს მე ვფიქრობ, რომ მართლაც არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, თუმცა ამ მარტო ამით ვერ ახსნით კონკრეტულად ამ ჯგუფების გაძლიერებას, ასევე ჩემი აზრით უნდა შევხედოთ იმას, რა ხდება უცხოეთში, იმიტომ რომ ამ ჯგუფების გაძლიერება, გარდა იმისა, რომ მათი რეპერტუარიც და მათი პირდაპირ ქსელური კავშირებიც ამაზე მეტყოლებს, ასევე ემთხვევა იმას, რომ ისინი რაღაც დასავლეთში იქნება თუ რუსეთში მიმდინარე პროცესებთან, ხო, ეს დაახლოებით ზუსტად ის პერიოდია, როდესაც რუსეთში იწყება ძალიან კაფეო შემობრუნება კულტურულ პოლიტიკაში პუტინის, როდესაც იგონებენ ამ ტერმინს ჰომოსექსუალობის პროპაგანდა, უმრავლესობის უფლებები, რომელსაც ჩვენი ეს ჯგუფები ძალიან ეფექტურად იყენებენ შემდეგ თავიანთ დისკურსებში, და სამწუხაროდ ზუსტად ის არის, რომ ახლა ზუსტად იგივეს გამოყენება ფაქტორად ხელისუფლებამაც დაიწყო, და მეორე მხრივ დასავლეთში ზუსტად აი ეს პერიოდია, ის პერიოდი, როდესაც შეიძლება თქვენ როგორც თქვით, ეს კონსერვატიული ჯგუფები უფრო ადრეც მოქმედებდნენ, მაგრამ აი პოლიტიკ ორ წარმატებას მათ სწორედ 2010-იანებში მიაღწიეს ყველაზე მკაფიოდ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებშიც თუ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. როდესაც ამ ჯგუფებზე ვსაუბრობთ, ძალიან ხშირად მათ შორის პოლიტიკური მიზნებისთვის მნიშვნელოვანია, რომ გავმიჯნოთ ინტერესთა ჯგუფები, მეორეს მხრივ გავმიჯნოთ საზოგადოებრივი განწყობები ან საზოგადოებრივი ჯგუფები, რომელიც ლოიალურია მათ მიმართ, და ამ განსხვავებებში დავინახოთ გარკვეული დიალოგის პოტენციალი იმ საზოგადოებრივ წრეებთან, რომლებიც შეიძლება ამ იდეოლოგიური თუ პროპაგანდისტული მუშაობის გავლენის ქვეშ არსებობდეს.
თუმცა მთავარი პრობლემა, რასაც მე ვაკურდები ბოლო პერიოდში, ეს არის რაღაც ომის და ბრძოლის მდგომარეობაში გადასვლა მათი ოპონენტების, რომლებიც ხშირად ამ ჯგუფებს ხელაღებით პუტინისტურ ან პრორუსულ ჯგუფებად მოიხსენიებენ და ხშირად ნიუანსირებული ანალიტიკური თვალი და სწორი სახელდებები არც ხდება და ამის უკან დგას სტრატეგიული ინტერესი მათი დასუსტების და ხო რაღაცა იმ ძალიან სერიოზული გამოწვევების, რომელიც სინამდვილეში ამ ჯგუფებისგან მომდინარეობს. თუმცა თქვენი აზრით ამგვარი ნიუანსირებული ანალიზი, ხო, ამ თქვა ამ სპექტრის მოხელთება ლიდერების, ინტერესთა ჯგუფებისა და სხვა ჯგუფების, ხო, საზოგადოებრივი ჯგუფების გამიჩნა, რამდენად მნიშვნელოვანია მათ შორის პოლიტიკურად და სტრატეგიულად იმისთვის, რომ ჩვენ გარკვეულ ტრანსფორმაციებს მივახციოთ, ხო, ერთის მხრივ საზოგადოებას ვაჩვენოთ თუ როგორ ახდენენ ეს ჯგუფები საზოგადოებაში არსებული სრულიად ლეგიტიმური წუხილების მობილიზებას და გამოყენებას და მეორე მხრივ რატო არის თავად მათი იდეოლოგია და ხედვები პრობლემური და როგორ არ გთავაზობს თქვა ეს რიტორიკა გარკვეულ გამოსავალს ამ კრიზისებიდან. ჩვენ თუ არ განვასხვავებთ საზოგადოებაში რა ნიადაგია, რომელიც მათ ამ ჯგუფების გარკვეული ზომის მხარდაჭერას უზრუნველყოფს, მაშინ უკვე ძალიან ავცდებით, ხო, სიმართლეს, იმიტომ რომ შეიძლება არის მართალი და ახლა დამტკიცება ძნელია, მაგრამ ასე ვთქვათ, გონივრული ეჭვი არის, რომ ბევრი ამ ლიდერებისგან და ორგანიზებული ჯგუფებისგან მართლაც იღებს მხარდაჭერას, ალბათ სავარაუდოდ ქვეყნის გარეთ და ძირითადად ალბათ რუსეთიდან, მაგრამ ეს ასევე ფაქტია და დასტურებადი, რომ მათ აქვთ ბევრად უფრო ვრცელი ქსელები და დასავლურ სამყაროში ანალოგიური ჯგუფებისგანაც ძალიან სერიოზულ მხარდაჭერას იღებენ, მაგრამ ეს არის ერთი საკითხი, მაგრამ მეორე საკითხი არის მაინც უფრო შედარებით ფართო ნაწილი საზოგადოებისა, რომელიც ხარს უჭერს მათ, ხო, და თუ ჩვენ ამას არ განვასხვავებთ, რა თქმა უნდა, ძალიან უცნაური იქნება, რომ მაგალითად რიგითი მხარდამჭერი, რომელიც გამოდის ზოგიერთ შემთხვევაში მათთან ერთად ქუჩის კონტრაქციებზე, ვთქვათ, რომ ისიც არის რუსეთის აგენტი, ასე ვთქვათ, ხო, უკვე ძალიან ავცდებით. მეორე მხარეა, რომ აი თუ დავაკვირდებით მათ სტრატეგებს, ახლა შეიძლება ცოტა წინ გავუსწარით, ნახავთ, რომ სიმართლე რომც იყოს, რომ ამ ჯგუფების ლიდერების ნაწილი და შეიძლება დიდი ნაწილიც პირდაპირ ატარებს, ვთქვათ, კრემლის სასურველ პოლიტიკას, მათი თავიანთ აუდიტორიასთან მართი ურთიერთობის და რიტორიკის სტრატეგია ზუსტადაც არის რუსეთისაგან დისტანცირება ხშირ შემთხვევაში. ასეთი აზრიც გამოითქვა ჩვენ, რომ ვატარებდით ინტერვიუებს, რომ მაგალითად ეგენი, იმიტომ რომ საზოგადოებაში მაინც ფართოდ არის მხარდაჭერილი საქართველოს და დასავლური და ატლანტიკური კურსი, ამიტომ ისინი პირდაპირ ვერ გაბედავენ პრორუსული მესიჯების გაჟღერებას და მაგრამ იმით რომ თქვათ თურქეთს წარმოადგენენ საქართველოსთვის მთავარ საგარეო საფრთხედ, ამით გადააქვთ ყურადღება რუსეთის საფრთხიდან და უკვე ამითაც ამუშავებენ რუსეთს. ანუ ესეთი ინსინუაციები, რა თქმა უნდა, ბევრი მართალის მათგანი სავარაუდოდ სიმართლეს შეიცავს, არის, მაგრამ მეორე ამბავი ჩვენთვის საინტერესო საკითხი არის ეს, რომ რა თქმა უნდა რუსეთს ექნება თავისი ინტერესები აქვს და დააფინანსებს კიდევაც ბევრს და ეცდება კიდევაც იმ აქტორების გაძლიერებას, რომლებიც მის ინტერესებში შედის, მაგრამ მეორე საკითხია ამ აქტორებს რა მოსაჭირდი აქვთ ქვეყანაში. ეს არის სხვა საკითხი. ასეთი ადგილობრივი ნიადაგი რო არ არსებობდეს, რა თქმა უნდა, ვერც ერთი გარეგანი ასეთი ჩარევებით, რასაც ზოგჯერ აი ჰიბრიდულ ომს თუ რბილ ძალას თუ რასაც უძახიან, ჩარევებით როგორ იქნებოდა შესაძლებელი ვთქვათ ამ ჯგუფების იმ დონეზე განძლიერება, რა დონეზე განძლიერებასაც უყურებთ. ბოლო პერიოდში მართლაც რაღაცა ხშირად, ბოლო პერიოდში არა, უკვე წლები არის ზოგიერთი ორგანიზაციის და უბრალოდ უფრო პოპულარული გახდა თუ უფრო გამოჩნდა ბოლო დროს, აი ეს კონტრსტრატეგია, მათი განეიტრალების სტრატეგია, მათთვის პუტინისტური სახელი. ეხლა
ეგ თავისთავად ძალიან საინტერესო კითხვა არის, რამდენად ეფექტურია. შეიძლება დაუშვა ადამიანმა, რომ აი ასეთი, ასე ვთქვათ, იარლიყებით მართლა შეძლებ, რომ ვინმე რამეს დაარწმუნო, მაგრამ ჩვენ ხო უნდა ვთქვათ, რომ იქიდანაც მართლა და ეს არ არის იქიდან სპონტანური ძალა, ხო? ის აქტორები, რომლებსაც ჩვენ ვლაპარაკობთ, ძალიან კონკრეტულად, ძალიან დაგეგმილად მუშაობენ, ძალიან ბევრ რესურსს ესხულობენ, ძალიან პრაგმატულად და ოპორტუნისტულად დასავლეთში მიმდინარე მოვლენებიდან იქნება თუ რუსეთში რაც ხდება იქიდან და ამიტომ აი ესეთი გამარტივებული ბრძოლა, იმიტომ რომ ისინი ყოველ ცეუბნებიან თავიანთ პოტენციურ ან აქტუალურ რეალურ მხარდაჭერებს, რომ ჩვენ რუსეთსაც გმობთ, ხო? ხშირად ეუბნებიან ამას. ამიტომ ახლა პუტინის ტურის ძახილი მათთვის არ მგონია ეფექტური, არ ვიცი. მე ასე ვფიქრობ, რომ გარდა იმისა, რომ ამარტივებს სურათს, სუფთა როგორც კონტრპროპაგანდაც ეს დიდად მნიშვნელოვანი არ არის და არ ვიცი, თუ ძალიან არ გამიგრძელდა, ბარემ ცოტა შეიძლება სხვა თემაა და აქვე ვიტყვი, რომ აი ეს ზოგადად ამ პროპაგანდის მიზნებით, ანუ მათი განეიტრალების მიზნით, აი ამ ყველაფრის მოქცევად პროდასავლურ პრორუსულ კონტექსტში ვფიქრობ, რომ არსებითად რაღაც მნიშვნელოვანსაც აზარალებს, სახელმწიფო აზარალებს იმას, რომ ღირებულებითად როგორ შეიძლება ჩვენ ველაპარაკოთ ადამიანებს იმისათვის, რომ დავარწმუნოთ იმაში, რაც ჩვენ მიგვაჩნია, ხო, მნიშვნელოვნად. შეიძლება ითქვას, რომ 2000-იან წლებიდან ახალი კონსერვატივიზმის თუ მორალური პოლიტიკის აღზევება ჩანს დასავლეთშიც, ხო? თუ უფრო ფართო ისტორიულ შეფასებებს გავაკეთებთ, ამგვარი კონსერვატული წინააღმდეგობები ამერიკაში თუ დასავლეთ ევროპაში ჩანს 80-იან 90-იან წლებშიც, რომელიც იყო ერთის მხრივ რასობრივი ფემინისტური გამათავისუფლებელი ძრავობების ზე რეაქცია და გარკვეული კონტრკულტურების ნორმალიზებისა და ვთქვათ ლეგიტიმაციის პროცესებზე რეაქცია, თუმცა 2000-იანი წლებიდან განსაკუთრებულად გენდერის და ქუიარ უფლებებისა და საკითხების კონტექსტში უკიდო უფრო მოგვიანებით უკვე მიგრანტთა საკითხებზე ჩანს ამგვარი ახალი კონსერვატივიზმის დაბადება, რომელიც ჯერ უფრო ქვემოდან იწყებს ორგანიზებას, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ უკვე ისინი ამ ლიბერალური დემოკრატიის ინსტიტუციურ წიაღში შედიან, პარტიების სახით, მედიების სახით და ასე შემდეგ. თუმცა ძალიან ხშირად ჩვენ ამ კონტექსტებზე, ამ მოძრაობებზე დასავლეთში, ეს იქნება ამერიკა თუ ვთქვათ იგივე დასავლეთ ევროპა, არ ვსაუბრობთ და ხო აი ისევ მხოლოდ რუსულ გამოცდილებებზე ვაპელირებთ ხოლმე და მხოლოდ უფლებრივი პერსპექტივით არის დანახული და მაგალითად ის შიქთავსი, რომელიც კეთილდღეობას უკავშირდება, გარემოსდაცვას უკავშირდება, სოციალურ გარანტიებს, ხო, რაც ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილისთვის ძალიან სერიოზული გამოწვევა, არსებულ პოლიტიკურ კურსი ევროპულ ღირებულებებს ან ევროპეიზაციის პროცესს არ უკავშირდება. ამიტომ ხომ არ არის თავად შეცდომა ერთის მხრივ იმ ჯგუფების რიტორიკაში და პერსპექტივებში, რომლებიც ევროპას ამგვარად წარმოაჩენენ. შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ თავად ევროპული ინსტიტუციების კომუნიკაციისა და პოლიტიკის პრობლემურობაზე, ხო, რომლებიც მაგალითად აქტიურად საუბრობენ მაგალითად ქუიარ უფლებებზე, მაგრამ მათი განცხადებები იყოს სუსტი, დაგვიანებული, მაგალითად ჰესების მშენებლობის საკითხზე ან სხვა ძალიან მძიმე ეკონომიკურ გამოწვევებზე, ხო? და უფრო ზოგადად რო დავსვათ, საკითხა ეს დისკურსები ევროპის შესახებ, რაც არის, ხო, რა თქმა უნდა, ჩემთვის ყოველთვის იყო ეს, რომ ეს თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ამაზე მხოლოდ გეოპოლიტიკური უსაფრთხოების საკითხის თვალსაზრისით, ეს ძალიან კონკრეტულად უნდა ვთქვათ ამაზე, მაგრამ თუ ვლაპარაკობთ ღირებულებით თვალსაზრისით, მაშინ ჩვენ ღირებულებების შინაარსს უნდა ველაპარაკოთ და არა აი ამ იარლიყებით, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ისევ აი ამ ჯგუფების სტრატეგია რო გავიხსენოთ, მე სუნცირა რამდენიმე შემთხვევა მაქვს მოსმენილი, როდესაც აი ვთქვათ რელიგიური გზნობების აკრძალვის შეურაცხყოფით იქნებოდა თუ სხვა, თუნდაც ქვეარ ადამიანებისთვის ქორწინების აკრძალვის და ასეთი ინიციატივები ჩემოდიოდნენ, ისინი ამართლებდნენ თავიანთ
ამ ინიციატივებს არა რუსეთში რა ხდება, იმით რუსეთი არც არასოდეს უხსენებიათ, პირდაპირ ყოველთვის მოხკონდათ, რომ აი ჩვენ ეს კანონ პროექტი ავიღეთ გერმანიის კანონიდან, ეს კანონ პროექტი ავიღეთ ამისგან. ამას რატო ვამბობ, რომ თუ ჩვენი რაღაცა კონკრეტული მიზანი არის ამ ჯგუფებთან დაპირისპირება, მაშინაც არ მუშაობს, მაგრამ უფრო ზოგადად თუ ჩვენი მიზანი არის მართლა რაღაცა იდეალების მიხედვით ჩვენი საზოგადოების ტრანსფორმაცია, მაშინ მით უმეტეს ჩემი აზრით არასწორი იქნება აი ამ რაღაცა ცივილიზაციურ დაპირისპირების ტერმინებში ამის გამოყენება. ან წაღან ახსენეთ რაც კვლევების კასკადი ხო, რომელიც ამ ჯგუფებს იკვლევს, აანალიზებს, თეორიტიზებას უკეთებს. ამ კვლევების მნიშვნელოვანი ნაწილი საუბრობს იმაზე, რომ ეს ახალი კონსერვატივიზმი გარკვეულწილად არის რეაქცია ნეოლიბერალურ პოლიტიკაზე, ხო, იმ სოციალურ ცვლილებებზე, რომელიც ნეოლიბერალურმა ეკონომიკურმა და მთლიანად პოლიტიკურმა სისტემებმა მოიტანა, ეს იქნება თავად დასავლეთში თუ ტრანზიციული დემოკრატიის ქვეყნებში, განსაკუთრებულად ძლიერები ეს ჯგუფები აღმოსავლეთ ევროპაში არიან, ხო, მათ შორის პოლონეთში, უნგრეთში და ასე შემდეგ, და მუდმივად ხო ძირითადი დასკვნა ეს არის სწორედ როგორც რეაქცია და სიმპტომი ერთის მხრივ თავად ლიბერალური დემოკრატიის კრიზისისა დასავლეთ ევროპაში და მე მეშხრი იმ ატომიზაციის, სოციალური ქსოვილების რღვევისა, რომელიც ნეოლიბერალურმა აგრესიულმა პოლიტიკამ ამ რეგიონებში შემოიტანა. ქართულ კონტექსტში რო ვილაპარაკოთ ნეოლიბერალურ პოლიტიკაზე და იმ კულტურულ მნიშვნელობებზე, ხო, რომელიც და სოციალურ მნიშვნელობებზე, რომელიც მას აქვს, თუ გარდა იმისა, რომ ამ საკითხებზე როცა მშელობთ ცხადია პირველ რიგში ეკონომიკური საკითხები უნდა შემოვიტანოთ და ის ეკონომიკური ექსპერიმენტები, რომლებიც კიდევ უფრო აგრესიულად 2000-იან წლებიდან ტარდება საქართველოში და რამაც ძალიან ღრმა ეკონომიკური თანასწორობა და სოციალური დაუცველობა მოუტანა ჩვენს მოსახლეობას. და მაგალითად 2011 წლისთვის, ხო, როცა ყველაზე მანამდე, როცა ყველაზე ინტენსიური იყო ამგვარი ექსპერიმენტები ჩვენ ეკონომიკური თანასწორობის ყველაზე მაღალ მაჩვენებელს მივაღწიეთ და ეს განსხვავებები ცენტრსა და პერიფერიას რეგიონებს შორის კიდევ უფრო თვალსაჩინოა. თავად ლიბერალურ დემოკრატიაზე მსჯელობას, ხო, და დისკურს ასევე ქონდა ძალიან ბევრი გამოწვევა, ხო, როდესაც ნეოლიბერალიზმი და პროგრესის იდეა ერთმანეთს უცნაურად დაუახლოვდა და ძალიან ბევრი ანტისოციალური გადაწყვეტილება და პოლიტიკა სწორედ პროგრესულ ან ევროპულ იდეად შეფასდა. ერთ-ერთი უკმაყოფილება და რაღაცა ტიპის კრიტიკა, რომელიც ევროპეიზაციის პროცესის მიმართ არსებობს, მისი საფუძვლად მდებარე წუხილი და უკმაყოფილება სწორედ აქედან ხო არ მოიძდება, ერთის მხრივ ეკონომიკური პოლიტიკიდან და მეორეს მხრივ იმ პოლიტიკური ნიღბებისგან, რომელიც თან ახლდა ამ პოლიტიკას. ერთი არის ეკონომიკური სიდუხჭირე ქვეყნის და მეორე არის უთანასწორობების, ასე ვთქვათ, და საზოგადოების რა ნაწილი აღმოჩნდება, ასე ვთქვათ, გემბანს მიღმა რაღაცა სიკეთეების, რომელსაც შეიძლება დავარქვათ, რომ ეს პროგრესი მოიტანს ამ სიკეთეებთან ხელმისაწვდომობის გარეშე, ხო? აი ეს ერთი არის, ესე იგი, საშუალო დონე საზოგადოების და მეორე არის, რა თქმა უნდა, განაწილება რესურსების საზოგადოებაში და ჩვენ თუ ასე შევხედავთ, შეიძლება ვთქვათ, რა თქმა უნდა, და ამაზე ვერავინ შეგვეკამათება, რომ შეიძლება საშუალო დონით 90-იან წლების საქართველოსთან შედარებით 2000-იანების ან 2010-იანების საქართველოს უკეთეს მდგომარეობაშია, მაგრამ განაწილების სქემებს თუ ნახავთ, რა თქმა უნდა, ამ მხრივ ვერ ვიტყვით, რომ ვთქვათ, რა დონეზეც გაიზარდა დოლარი, ოდნავ მაინც მივახლოვდა იმას განაწილების თვალსაზრისით სამართლიანობა. მეორე მხრივ, მე მაინც ვფიქრობ, რომ აქ უფრო ღრმა დონეზე მხოლოდ ეკონომიკური კეთილდღეობის საკითხი კი არ არის აქ. არამედ არის პოლიტიკიდანაც გარიყვის საკითხი. ხო, ეს არ არის რაღაცა ესეთი ეკონომიკური კეთილდღეობის პრობლემა, არამედ არის საკითხი, რომელზეც შეიძლება დავარქვათ უფრო ფართოდ ერთად სოციალური, პოლიტიკური და ეკონომიკური მარგინალიზაცია, ხო? რომ შეიძლება ადამიანებს ახლა მეტი სარეცხ მანქანა აქვთ, ვიდრე 90-იანებში ჰქონდათ, მაგრამ მეორე მხრივ მათ აქვთ უკმაყოფილება იმ თავიანთი მდგომარეობის მიმართ, როდესაც ისინი
ისინი არიან მართლაც აბსოლუტურად არაწარმოდგენილები და გამორიცხულები პოლიტიკური მონაწილეობიდან. ისინი არიან, ასე ვთქვათ, მოსახლეობა, ხო, რომელიც უნდა მართოს რაღაცა პროფესიონალურმა მენეჯერულმა მართველობამ. აქ ზუსტად ერთი კიდევ მნიშვნელოვანი ასპექტი არის, აი თუნდაც იმ ღირებულებების, ლიბერალური დემოკრატიის ღირებულებების დევალვაცია საზოგადოების თვალში, რომელსაც მუდამ შაშჩიჩინებენ, რომ კანონის უზენაესობა არის მნიშვნელოვანი, უმცირესობების უფლებრივი თანასწორობა არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ამ უფლებებს ლაპარაკობენ ისე, რომ აბსოლუტურად არავინ არ ლაპარაკობს სხვა უფლებებზე, სოციალურ უფლებებზე, ხო, ადამიანების. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ამ ჯგუფებზე, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია გამოიყოს ერთის ხრუ ხელისუფლების პასუხისმგებლობა და მეორის ხრუ საპატრიარქოს პასუხისმგებლობა და როლი მთელ სამ პროცესებში. ხელისუფლებაზე მე ვფიქრობ, რომ ეჭვები იმის, აი მე ასე სხვა აზრიც არსებობს, მაგრამ 2013-ში მე ვერ ვიტყვი, რომ 2013-ის მაისი იყო ხელისუფლების თანამონაწილეობით ორგანიზებული. იქ მე ცოტა სხვა შთაბეჭდილება მქონდა, საპატრიარქო ჩემი აზრით აშკარად იდგა იმის უკან, მაგრამ ხელისუფლება შეიძლება იქ ზუსტადაც რომ ხელისუფლების წინააღმდეგ მოწყობილ აქციადაც რაღაცნაირად წარმოვიდგინოთ. თუმცა ბოლო წლებში ძალიან ხშირად, ძალიან გონივრული ეჭვი ჩნდება იმისთან, რომ ხელისუფლებამ კონკრეტულ შემთხვევებში ძალიან კარგად გამოიყენა ეს ჯგუფები სათავისოდ და დღემდე იყენებს. მე ზოგჯერ ვამბობ კიდევაც თქვენთვისაც, მეთქვამთ, რომ ამ გასაყარზე ახლა რო ვართ ჩვენ, რამდენად მართლა პრობლემის ცენტრი არის ეს ჯგუფები, რომლებსაც ჩვენ ვლაპარაკობთ, საერთოდ არიან ისინი რელევანტურები, როგორც აქტორები, რაიმე რესურსის მქონე თუ ამ წუთას, რაზეც ვშფოთავდეთ ჩვენ, არის ის, რასაც ხელისუფლება აკეთებს. 2019 წლის მაისში რას გვეუბნებოდა ხელისუფლება, რომ ეს ჯგუფები იმდენად ძლიერები არიან, რომ ჩვენ ვერ დაგიცავთ მათგან და დაიშალეთ. ახლა 5 ივლისს კი თავიდან თქვეს, რომ ვერ დაგიცავთო, მაგრამ მთავარი მათი მესიჯი ის კი არისო ხელისუფლების მთავარი ამბავი, რომ ვერ დაგიცავთ და დაიშალეთ. ხო? არამედ მათი მესიჯი იყო, რომ აი ეს ქუჩაში გამოსული ჯგუფები, რასაც აკეთებენ, ჩვენც მათ ვემხრობით, მათ მხარეზე ვართ, მათ პირდაპირ გაამართლა მათი მოქმედება ღარიბაშვილმა იმ დღესაც და შემდეგი რიტორიკითაც ხელისუფლების წარმომადგენელმა. ერთი ნიუანსი, რომელიც ალბათ გამოხმაურებას საჭიროებს, ეს არის ის, რომ თავად ეს ჯგუფები და მათი მოძრაობა ხელისუფლებამ მიიჩნია ხალხის ხმად. და ალბათ მაინც არის განსხვავება 2003 წლის მოვლენებსა და ამ მოვლენებს შორის, იმიტომ რომ აქ მხოლოდ ორგანიზებული და წინასწარ რაღაც ინსტრუქციებ მიცემული ჯგუფები იყვნენ გამოსულები, ვინც ძალადობდნენ და სხვა შორის მათ შორის იმ ჯგუფებში, ვინც მერე ამ მოვლენებს აკრიტიკებდა, ჩვენი საზოგადოების გატოლება და თქვათ მათი მონიშნა, ხო, რაღაც ბნელებად, მოძალადებად და ასე შემდეგ, ეს პერსპექტივა ჩანდა და გონი ორივე მხარეს იყო შეცდომა ამგვარ სახელმწიფოებში. ხო და ეს თქვენ დასაწყისიდან დასვით ეს კითხვა, რომ რანაირად შეიძლება ველაპარაკოთ, თუ როგორ შეიძლება ერთი მხრივ შეთანხმება მოვცებნოთ, ან მეორე მხრივ ცოტა მეტის იმედიც გქონდეს, რომ ჩვენ ღირებულებებს გავაზიარებინებთ უფრო მეტ ადამიანს. და ამის ერთადერთ გზად მე ორივე შეთანხმების მოძებნისაც და ღირებულებების გავრცელებისაც, რა თქმა უნდა, მათთან ლაპარაკი ერთადერთ გზად მიმაჩნია. და ახლა რა თქმა უნდა, ის აქტორები, რომლებიც იქ ძალადობრივ აქტებს აორგანიზებდნენ, მათთან ალბათ, იმიტომ რომ ისინი არიან ძალიან კონკრეტული ინტერესების მქონე ადამიანები, დარწმუნებული ვარ, დაფინანსებისაც ძალიან კონკრეტული წყაროების მქონე და ძალიან კონკრეტულ დღესწესრიგს ატარებენ. მაგრამ მათ მომხრეებს თუ ჩვენ ვეტყვით ბნელს და პუტინისტს, რანაირად უნდა ველაპარაკოთ მათ, მე ვერ წარმომიდგენია. მე ისე ვფიქრობ, რომ აქ შინაარსს, ღირებულებათა შინაარსზე არის ალაპარაკო ისევ ადამიანებთან და რასაც ჩვენ ვუყურებთ, ისევ არც პოლიტიკური პარტიები და არც ეს ჯგუფები, რა თქმა უნდა, ამ საკითხებს საერთოდ არ წამოსწევენ. ახლა ზოგიერთს ჰქონდა რაღაცა ესეთ დაკვირვება,
ხარობა, რომ აი ეს ჯგუფები აკეთებენო. აი თქვა ამერიკის მაგალითს რო თქვა, ხო, ტრამპმა რაღაცნაირად ამაზეც ითამაშა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ აი ამ სოციალურ კმაყოფილებაზე რამდენად მისმა პოლიტიკებმა ამას უპასუხა, ეს სხვა საკითხია, მაგრამ მეორე მხრივ თავის პოპულარობის ზრდაში ამაზე აკეთებდა რაღაც მახვილს. ჩვენთან თითქმის არ გვინახავს, ზოგი ფიქრობს, რომ აი იმიტომ რომ იმიგრაციაზე დაიწყეს რაღაცა და ქართული მიწის გაყიდვაზე დაიწყეს ზოგიერთ შემთხვევაში ამ ჯგუფმა ლაპარაკი, ამასაც უპასუხა. ჩემი აზრით ეს ძალიან არასწორი დაკვირვება არის, რომ რაიმე დონეზე მაინც უცდია თოდესმე ამ ჯგუფებს საზოგადოების აი ამ სოციალურ ეკონომიკურ წუხილებზე და უკმაყოფილებაზე პასუხი. აქედან ერთი განზოგადება რაც მინდა ვთქვა, რომ არის პოლიტიკური ელიტებიც და ეს ჯგუფებიც განაუბრალოდ მასე პასუხობენ და პირდაპირ რასაც იპოვიან საბადოს საზოგადოებაში იმას გამოიყენებენ, ხო, ეს არ არის. მაშინ შეიძლება და გვეთქვა, რომ ეს ჯგუფები არის რაღაცა დემოკრატიის გამოხატვა, რომ პასუხობს ხალხის წუხილს, ხო, ასე არ არის. ეს ჯგუფები ძალიან თავიანთი დღის წესრიგი და კონკრეტული იდეოლოგიური პლატფორმა აქვთ და ამ პლატფორმის მიხედვით ძალიან სელექციურად იყენებენ იმ ნიადაგს საზოგადოებაში, რასაც მოძებნიან. აბსოლუტურად ვიზიარებ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, თამარ, თქვენი მოსაზრებების გაზიარებისთვის. რა თქმა უნდა, ამ საკითხებზე მსჯელობა კიდევ უფრო ფართე და მრავალხნიან გარჩევას საჭიროებს. ჩვენი დღევანდელი მსჯელობის მიზანი არ იყო მაინც და მაინც ამ ჯგუფებზე აპელირება, არამედ იმ კონტექსტებზე, ნიადაგზე მსჯელობა, რომელიც ამგვარი ჯგუფების გაჩენას უწყობს ხელს და მეორეს მხრივ რა ტიპის გამოსავლებზე შეიძლება ვიფიქროთ და აქ დიალოგი, ვთქვათ, გარჩევა იმისა თუ ვინ არიან ლიდერები, ინტერეს დაინტერესებული პირები და მეორეს მხრივ საზოგადოებრივი ჯგუფები, რომლებიც სხვადასხვა ეპიზოდში შეიძლება ლოიალურები იყვნენ ან იზიარებდნენ მათ იდეებს, აქ გარჩევა მნიშვნელოვანია და განსხვავებული მუშაობა სხვადასხვა აქტორებთან. ამავდროულად ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ხაზეგაისვას იმასაც, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს ჯგუფები გარკვეულ კონსერვატიულ განწყობებს და იდენტიფიკაციებს ჩვენ საზოგადოებაში იყენებენ, სინამდვილეში ისინი გულგრილები რჩებიან საზოგადოებაში არსებული რეალური წუხილების მიმართ და ნამდვილად ვერ ჩავთვლით, როგორც თქვენ თქვით, რაიმე გამტარად ან დემოკრატიულ ჯგუფად, რომელიც რაღაცა არხია, ხო, რაღაცა ტიპის უკმაყოფილების ან და განწყობების. ამიტომ სწორედ მათი ანტიდემოკრატიული, არა მხოლოდ იმიტომ ანტიდემოკრატიული, რომ ისინი კონსტიტუციური ჩარჩოდან გადიან და ძალადობრივ რეჟიმშიც გადადიან, ხო, ეს ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად პრობლემა, არამედ მათ შორის იმიტომ, რომ მათთვის საზოგადოებრივი ინტერესები და განწყობები არის მხოლოდ ინსტრუმენტი საკუთარი ინტერესების გასატარებლად, ნამდვილად ანტიდემოკრატიულ ძალებად შეიძლება მივიჩნიოთ. თუმცა ამ რეალობაში ჩვენს ქვეყანაში რჩება ძალიან მძიმე გამოწვევები, სოციალური, ეკონომიკური განვითარების, პოლიტიკური საზოგადოების დიდი ჯგუფები პოლიტიკური სივრციდან არის გამოთიშული და თვითორგანიზებას ვერ ახერხებს და ჩვენ უკვე ბოლო წლებია ვითვლით არაერთ დამარცხებულ სოციალურ მოძრაობას, რომელიც სწორედ თქვათ გარკვეული გავლენების, ზოგიერთ შემთხვევაში ამ ჯგუფების ინსტრუმენტალიზებით მკვეთრად დასუსტა და ამ რიგებში შეიძლება მათ შორის ნამახვანის მოძრაობა ვახსენოთ. ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზა და სტრატეგია, რომელიც საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა უნდა ავერჩიოთ, ეს არის სწორედ ამ საკითხებზე სისტემური მსჯელობა, ამ წუხილების ინტერესების დღის წესრიგში დაყენება და სწორედ ეს დაბრუნება სახალხო ინტერესთან და საზოგადოებრივ ინტერესებთან სწორედ დემოკრატიულმა აქტორებმა მოახერხოთ და ამდაგვარადაც წავართვათ ის ნიადაგი, ხო, რომელსაც მათ შორის ეს ჯგუფები იყენებენ.